პირველ რიგში აიკაპიცეთ მკლავები. დაისველეთ მთლიანი ხელი გამდინარე წყლით საპნის წასვლამდე. გაიკაფეთ ხელი საპნით. შეატყუპეთ ხელები და კარგად გაიკაფეთ ხელის გულები. გაიკაფეთ ხელის ზურგი და თითებს შორის ჩაღრმავებები ჯერ ერთ ხელზე და შემდეგ მეორეზე ანალოგიურად. გადაჯვარეთ დინებული თითებით და აიმუშავეთ თითებს შორის შუალედები. ერთი ხელის შეკრული თითები მოხარეთ ფალანგებში და გაუსვით მეორე ხელის გულს და პირიქით. დაიმუშავეთ ჯერ მარჯვენა და შემდეგ მარცხენა ხელის ცერა თითი ხრახნისებური მოძრაობით. ერთად შეკრული ხელის თითები წინა უკანა მიმართულებით ამოძრავეთ მეორე ხელის გულზე და პირიქით. დამატებითი მოქმედების სახით დაიმუშავეთ ორივე ხელის მაჯა. ხელის დამუშავების დასრულების შემდეგ კარგად მოვიშოროთ საპონი გამდინარე წყლით. ხელის გამშრალება სასურველია ერთჯერადი პირსახოცით ან მრავალჯერადით, რომელიც პირად მოხმარებაშია და ხშირად იცვლება.